აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ბიუჯეტი 3.377.500 ლარით იზრდება. ბიუჯეტის პროექტში ცვლილება ცოტა ხნის წინ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს პლენარულ სხდომაზე დამტკიცდა. აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ჯინჭარაძემ რამდენიმე დღის წინ მთავრობის სხდომის ფორმატში განაცხადა. ცვლილება შეეხო ჯანდაცვის სფეროს გაძლიერებას, განათლებისა და კულტურის სფეროს დამატებით ხელშეწყობას და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. მივიღეთ ცვლილებები ბიუჯეტში. ძალიან სოლიდური მატება აქვს ჩვენს ბიუჯეტს. მთელი რიგი დისკუსიები გაიმართა და აი ამ დისკუსიების შედეგად საბოლოო ჯამში შევჯერდით, რომ ეს ცვლილება არის მისაღები. მთავრობის თავმჯდომარის მითითებისამებრ დაახლოებით 1.5 მილიონი ლარი მიემართება მდევნულთა საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას კომპაქტურ ჩასახლებებში. ასევე მნიშვნელოვანია ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებით გაზრდილი მოთხოვნის გათვალისწინებით დამატებით დაფინანსების გამოყოფა, მათ შორის ამბულატორიული კლინიკების, პოლიკლინიკების აღჭურვა, მოდერნიზება, რეაბილიტაცია. საბოლოო ჯამში დაახლოებით 3.3 ლარზე მეტით იმატებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი, უკვე აღწევს უპრეცედენტო მაჩვენებელს, რაც ძალიან მისასალმებელია და მთავარი არის, რომ ყველა თანხა გამჭვირვალეთ და აბსოლუტურად საჯაროდ იქნება დახარჯული ჩვენი დევნილი მოსახლეობის საჭიროებებისთვის.